გლობალურმა მედია ორგანიზაცია ფორჩუნმა უკვე 27-ად ყველაზე გავლენიანი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა. წლევანდელ სიაში 18 ქვეყნიდან ის 100 ქალი გაერთიანდა, რომელმაც 14 სხვადასხვა ინდუსტრიაში მნიშვნელოვანი მიღწევა აჩვენეს. ფორჩუნის წლევანდელ რეიტინგში შემავალი 100 გავლენიანი ქალიდან უმეტესობა საფინანსო სექტორს წარმოადგენს, მას მოსდევს ტექნოლოგიების, ენერგეტიკის, რითეილისა და ჯანდაცვის ინდუსტრიები. რეგიონული განაწილების მიხედვით კი ცალსახაა, რომ მათი უმეტესობა 54% ჩრდილოეთ ამერიკას მიეკუთვნება, 21%-იანი წილი აქვს ევროპას, ხოლო აზიაზე 18% მოდის. ქალების შერჩევის პროცესში ყურადღება გამახვილდა ისეთ ფაქტორებზე, როგორიც არის მაგალითად მათ მფლობელობასა თუ მართვის ქვეშ არსებული კომპანიების ზომა, მოგებიანობა და განვითარების უწყვეტობა, სამართლიანი სამუშაო გარემოს შექმნა, ინოვაციურობა და სწრაფვა ბაზრების დივერსიფიკაციისკენ. ამას გარდა ყურადღება გამახვილდა იმაზეც, თუ რამდენად განვითარდა ლიდერი კარიერულად, აქვს თუ არა გავლენა თავისი ორგანიზაციის მიღმა, არის თუ არა ჩართული საჯარო დისკუსიებში და როგორ იყენებს ის საკუთარ ძალაუფლებას. ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინებით წელს 100 ყველაზე გავლენიან ქალს შორის პირველ ადგილოსანი მერიპარე გახდა, რომელიც უკვე 10 წელია ჯენერალ მოტორსის აღმასრულებელი დირექტორის პოზიციას იკავებს. სწორედ მერის მმართველობის პერიოდში კომპანიამ ფინანსური შედეგების მნიშვნელოვნად გაუმჯობესება აჩვენა. მაგალითად, გასულ ფისკალურ წელს GM-მა 171 მილიარდ 800 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო, რაც ერთ წლიან პერიოდში 10%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ამის მიღმა მერის სახელს უკავშირდება ბრენდის გასაუმჯობესებლად განხორციელებული არაერთი რეფორმა და, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, პროდუქციის ხაზის რეორგანიზაცია, რომელმაც ჯენერალ მოტორსის განვითარების ახალ ეტაპზე გადასვლა განაპირობა. მეორე ყველაზე გავლენიანი ქალის ტიტული CVS Health-ის აღმასრულებელ დირექტორსა და პრეზიდენტს კარენ ლინჩს ერგო. CVS Health-ი Minute Clinics, Street Health-ისა და Signify Health-ის შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველადი ჯანდაცვის ერთ-ერთი უმსხვილესი პროვაიდერია. გასულ წელს კომპანიამ 358 მილიარდი დოლარის შემოსავალი მიიღო. აღსანიშნავია, რომ ლინჩის გავლენა კომპანიაში წლების განმავლობაში მზარდია და CVS Health-ის უწყვეტის ზრდა და გაფართოება დიდწილად სწორედ მას და მის მართვის სტრატეგიას მიეწერება. ბოლო რამდენიმე წელია მსოფლიოს ყურადღება ჯეინ ფრეიზერის კენ არის მიმართული და ეს შემთხვევითი სულაც არ არის. ლოსტრიტის მასშტაბით ხომის ერთადერთი ქალი აღმასრულებელი დირექტორია, რომელიც საინვესტიციო ბანკ სიტი გრუპს ხელმძღვანელობს. ამავე დროს პლანეტის 100 ყველაზე გავლენიან ქალ შორის მესამე პოზიციაზე მყოფი ჯეინი კომპანიის ერთ-ერთი ვეტერანი თანამშრომელია, რომელმაც სიტი გრუპში მუშაობის უკვე 20 წლის ათვლა დაიწყო. ფრეიზერის მმართველობის პირობებში წარმატებასთან ერთად კომპანიამ საკმაოდ რთული ეტაპებიც გაიარა. ჯერ იყო გასული წლის მასობრივი რეორგანიზაცია, რამაც 7000-მდე თანამშრომლის გათავისუფლება განაპირობა. ამას მოყვა ფედერალური სარეზერვო ბანკის მიერ 135 მილიონი დოლარით დაჯარიმება. თუმცა, მიუხედავად ამისა, კომპანიის აქციებმა ერთწლიან პერიოდში 54%-იანი ზრდა აჩვენა. ფორჩუნის განახლებულ რეიტინგში მეოთხე ყველაზე გავლენიანი ქალის სტატუსი საკონსულტაციო კომპანია ექსენჩერის აღმასრულებელ დირექტორს ჯული სვიცერგო. ამ პოზიციას ჯული 2019 წლიდან იკავებს, ხოლო მანამდე ის კომპანიის ბიზნეს ჩრდილოეთ ამერიკაში ხელმძღვანელობდა. აღსანიშნავია, რომ 7,712,000 დასაქმებულით ექსენჩერი Fortune Global 500-ში ყველაზე მსხვილი კომპანია, მათ შორის რომელსაც ქალი უძღვება. ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებლის წოდების მიღმა ექსენჩერი არ ჩემოსავლებს უჩივის. გასული ფისკალური წელი კომპანიამ 65 მილიარდი დოლარის შემოსავლით დახურა და ამის მიღმა ჯული სვიცის სახელს მიეწერება ის ფაქტიც, რომ ექსენჩერმა ბოლო წლებში AI-ის დანერგვა აქტიურად დაიწყო და ამ მიმართულებით უკვე 3 მილიარდი დოლარის ინვესტიცია განახორციელა. ამერიკელი ლიდერების შემდეგ მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი ქალების რეიტინგის ხუთეულს ბრიტანეთის წარმომადგენელი ხურავს. ბრიტანული ფარმაცევტული გიგანტის GSK-ის აღმასრულებელი დირექტორი ემა უოლმსლი 8 წელია კომპანიის ზრდისა და გაფართოვებისთვის მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამს, რაც შემოსავლებისა და მოგებიანობის მაჩვენებლებში უკვე ითარგმნა. 2023 წელს GSK-ს წლიურმა ბრუნვამ 40 მილიარდ 500 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც ერთ წლიან პერიოდში 3.4%-ით გაუმჯობესებული შედეგია. აქციები კი 14%-ით გაიზარდა. ზრდადი წარმატების პარალელურად სათანადოდ დაფასდა ამ წარმატების მთავარი შემოქმედიც. მიმდინარე წლის მარტში ემა უოლმსლის ანაზღაურება 51%-ით გაიზარდა და 16 მილიონ დოლარს მიაღწია.